ამერიკის შეერთებულ შტატებში ხშირად ამბობენ, რომ კანონზე მაღლა არავინ დგას, პრეზიდენტიც კი, მაგრამ რა ხდება, როცა ისმის ბრალდებები პრეზიდენტის მიერ ჩადენილ კრიმინალურ აქტებზე. ეს კითხვა კვლავ აქტუალური გახდა მას მერე, რაც ტრამპის პირადმა ადვოკატმა თავის საარჩევნო კამპანიის ფინანსების კანონის დარღვევაში დამნაშავედ ცნო. დასავლეთ ვირჯინიაში ახტაცებული მომხრეების წინაშე გამოსვლის დროს პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა საკუთარი იურიდიული სიძნელეები დაივიწყა და მხარდამჭერების მიმართა. ჩვენი ადმინისტრაციის პირობებში ამერიკა კვლავ იმარჯვებს. ამერიკას მთელ მსოფლიოში კვლავ პატივს სცემენ. ეს ნიშნავს ამერიკა უპირველეს ყოვლისა. მაგრამ ყოფილი ადვოკატის მაიკლ კოენის მიერ დანაშაულის აღიარებამ და ტრამპის კამპანიის ყოფილი მენეჯერის პოლ მანაფორტის სასამართლოს მიერ თაღლითობაში დამნაშავედ ცნობამ კონგრესში ნოემბრის არჩევნების წინ დემოკრატებს ახალი პოლიტიკური იარაღი ჩაუგდო ხელში. ჩემი რესპუბლიკელი კოლეგები თუ ჩუმატყოფნას გააგრძელებენ, პარტია პრეზიდენტის გარშემო არსებული კორუფციის კულტურაში თანამზრახველი გახდება. ექსპერტი პოლ შიპმერმანი ამბობს, რომ კოენის მიერ საარჩევნო კანონის დარღვევების აღიარება და ამ დარღვევებში ტრამპის შესაძლო ჩართულობა პრეზიდენტს იურიდიული საფრთხის წინაშე აყენებს. ახლა ის პოტენციურად ბრალწაუყენებელი თანამზრახველია, რომელსაც შესაძლოა ბრალი წაუყენონ. ახლა ღია კითხვათ რჩება, შესაძლოა თუ არა მოქმედ პრეზიდენტს კრიმინალურ ქმედებაში დაედოს ბრალი. ნათელია, რომ მას შეიძლება იმპიჩმენტი მოუწყონ, მაგრამ სანამ წარმომადგენელთა პალატაც და სენატის რესპუბლიკელთა ხელშია, ეს არ მოხდება. The House and the Senate. Ანალიტიკოსი ერიკ ტაგერი ამბობს, რომ პრეზიდენტის წინააღმდეგ კრიმინალური ბრალის წაყენება ნაკლებად სავარაუდოა. The Justice Department's Office of Legal Counsel, OLC, has said. იუსტიციის დეპარტამენტის იურიდიული კონსულტანტის ოფისმა რამდენჯერმე გამოაქვეყნა მოსაზრება, რომ მოქმედი პრეზიდენტისთვის ბრალის წაყენება შესაძლებლად არ მიაჩნია. შეერთებული შტატების კონსტიტუციის მიხედვით, კონგრესს შეუძლია ღალატისთვის, მექრთამეობისთვის და სხვა მძიმე დანაშაულისთვის და დარღვევისთვის პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი დაიწყოს და ის თანამდებობიდან გადააყენოს. 1998 წელს პრეზიდენტ ბილ კლინტონის იმპიჩმენტის პროცესი კონგრესმა სტაჟიორ მონიკა ლევინსკისთან ურთიერთობის შესახებ ტყუილისთვის დაიწყო, მაგრამ სენატმა იმპიჩმენტი არ განიხილა და კლინტონი თანამდებობაზე დარჩა. 1974 წელს კი პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონისთვის ყველაფერი სხვაგვარად დასრულდა. ნიქსონმა თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც კონგრესმა უოთერგეიტის სკანდალის გამო იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყო. ისტორიამ გვიჩვენა, რომ როდესაც საქმე საპრეზიდენტო დარღვევებს ეხება, ხშირად იურიდიულ და პოლიტიკურ გადაწყვეტებს შორის ბალანსთან გვაქვს საქმე.